საიტორე ზუსტად კონტაქტო ანუ მოსახლეობა ზუსტად ნებელი იქნება და შორ მაინც ჩვენ უკემთ საერთოდ მაგაც აა ეს ეს გადაწყვეტილება მოსახლეობა აზომოა რა ესე 900 არავინ არის კარგია ეძახიან თუ ყველა რა თქოს ყველი ვიდა ვერ თუ გამოხდეს იქ ძიმსარე ხო ვაში პრობლემა არის ხო რა არის და შევიდახოთ იმიტომ ძალიან მაგას გარდა იმაზე უხარი ხო უხარი ხო კი არის ხო ზორბოს და საფთეთი ხსნიხდეს ვერია საკითხებიც არის ეზოს მოწყობასთან დაკავშირებით, ბავშვთა განსართობი მოედნებთან დაკავშირებული, სპორტულ მოედნებთან დაკავშირებული. ზოგადად ბატონი დავითი ეცნობა ამ პრობლემებს და ამ პრობლემებს გამოდინარე იქიდან, რომ თვითონ ამხანაგობები ფლობენ თავის ბინაში პრობლემურ საკითხებს და თვითონ უშუალოდ აცნობენ ამ ინფორმაციას. ეს შევხვდით კორპუსის თავმჯდომარეები, ქალაქის მერს ბატონ დავით ჩიქიას. ჩვენ ქონდა ჩვენი საჭირო როტო საკითხები კორპუსებთან დაკავშირებით. ბატონმა დავითმა გულმოდგინეთ, გულდასმით მოგვისმინა თითოეულ ჩვენ თაგანს. ჩვენ ჩვენი გულის ტკივილი მიმართეთ თუ რა გჭირდებოდა კორპუსში. ჩაინიშნეს ის საჭირო როტო საკითხები და დაგვპირდნენ რომ ახლოს მომავალში ყველა ამ საკითხის განხილვას და ამ საკითხის დადებითად გადაწყვეტას.